روساتშე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, თითქოს ვაშინგტონის სახელმწიფო სიარაღი თამარაგებს. ამის შესახებ ჯონ ბაიერლიმ რუსისკაი გაზეთისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. მისithmit ვაშინგტონი არაწпис და არც გეგმოს თბილისისთვის იარაღის მიწოდებას. კავკასიაში არსებული ვითარებასთან დაკავშირებით საუბრისას ბაიერლიმ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აქტიურად მუშაობს რუს და ევროპელ პარტნიორებთან რეგიონში სიმშვიდის უზრუნველსაყოფად. ვაშინგტონის წყარო საერთაშორისო დამკვირვებლების დაბრუნება აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში აცხადებს ელჩი. შეგახსენებთ, რომ მოსათის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსმა ნიკოლაი მაკაროვმა შემთხვევითი კويرის წინ განაცხადა, რომ საქართველოსი ამერიკის შეერთებული შტატებიდან იარაღი ინტენსიურად შედის.